ეს არის უფრო საექსპორტზე, რამდენადაც ახლა ევროკავშირში თაფლის გატანის პერსპექტივა გაგვეხსნა და იქ ბიოთაფლის ფასად გაყიდვის შესაძლებლობა არის. Upro, რამდენადაც თანხა მცირე იყო, ამიტომ უფრო რაღაც ფოკუსირებულია ისეთ ნიშებზე, მეღვინეობაზე უფრო მეტი აქცენტია გაკეთებული და თაფლის წარმოებაზე, რამდენადაც ეს საექსპორტო პროდუქცია, სადაც ხარისხი ფასდება და ხარისხის პროდუქციას შეიძლება უფრო მეტი ფასი ქონდეს საერთაშორისო ბაზარზე. ესეთია დღევანდელი მიდგომა. ის რომ არსებული პროგრამა მხოლოდ ორიენტირებულია ექსპორტზე, ეს ასე არ არის, ეს არ წარწერია და ვერც ეწერება, იმიტომ რომ ვერ იტყვი თავიდან ეს მხოლოდ ექსპორტია და ეს იქნება წარმოება, თუმცა ფერმერი ალბათ აი ამ სამ წელს განმავლობაში უნდა გარკვეულ სტრატეგიას იმუშავებდეს, თუ სად გაყიდის ამას. ძალიან არის განვითარებული ადგილობრივი ქსელური მარკეტები და ჩვენ ვიცით მაღალი სეგმენტი სად დადის, ხო, არ ჩამოთვლი ბრენდებს, თუმცა ყველა ვიცით, რომ საშუალო ჩეკი სადაც მაღალი არის, იქ თუ განვათავსებთ ამას და შესაბამის პოზიციონირებას გაუკეთებთ, ჩვენ ვეხმარებით ფერმერებს ბრენდირებაში, გარდა სერტიფიცირებისა, ცალკე მდგომი პროგრამა ტექნიკური დახმარების, შეუძლიათ გააკეთონ სპეციალური მარკეტინგული, ასე ვთქვათ, სტრატეგია, პოზიციონირება გაუკეთონ და იქ რამ კომპანია აქ ჩვენ 15000 ლარამდე ვეხმარებით, ცალკე გრანტი ან ცალკე სერტიფიცირება, ცალკე ეს არის და შეუძლიათ რომ ადგილზეც გაყიდონ. უბრალოდ ჩემი რჩევა რაც იქნება ყოველ ფერმერების მიმართ, თავიდანვე დაფიქრდნენ ის წარმოება, რაც გადაწყვეტენ, ეს საბაზრო ეკონომიკა, თუ იღებენ გადაწყვეტილებას. ჩვენ გარკვეული შეზღუდვები გვაქვს, თუმცა ჩვენ ვერ ურჩევთ რა აკეთონ კონკრეტულად. უნდა იფიქრონ რეალიზაციაზე.